წინააღმდეგობის მოძრაობის დღეს დაკავებული წევრი სოსო მანჯაუძე სასამართლომ დარბაზიდან გაათავისუფლა. ხულიგნობის მუხლით ბრალდებულს ფულადი ჯარიმა დაეკისრა. გუშინ რუსთაველზე მომხდარი ჩხუბის დროს არატრადიციული ორიენტაციის რამდენიმე მხარდამჭერს სცემეს. დღეს მთელმა რიგმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა მსვლელობის მონაწილეებს სოლიდარობა გამოუცხადეს და მომხდარის გამოძიება მოითხოვეს. დღეს დაკავებულ სოსო მანჯაუძეს სასამართლომ ასლარიანი ჯარიმა დააკისრა. წინააღმდეგობის მოძრაობის წევრი ჯერჯერობით ერთადერთია, ვინც პოლიციამ რუსთაველზე მომხდარი ხმაურიანი შეხლა შემოხლის შემდეგ დააკავა. მანჯაუძე საქალაქო სასამართლომ ზუსტად 15 წუთში გაათავისუფლა. ვინაიდან სახელმწიფო თვითონ არ აკეთებს ასეთ აუცილებელ მოქმედებას, რომ თავისი ქვეყნის მომავალი დაიცვას ასეთი ტიპის ზემოქმედებისაგან, მაშინ მოქალაქეებმა უნდა აიღონ ეს თავის თავზე და ჩვენ შევეცადეთ ეს გაგვეკეთებინა. პოლიციის უმოქმედობაზე საუბრობს ორგანიზაცია იდენტობის კიდევ ერთი წარმომადგენელი. პოლიციამ თავისი უმოქმედობით ფაქტიურად პროვოცირება გაუკეთა მემეკას აი ამ ზონდერბრიგადებს, რომ ჩვენი მსვლელობა დაერბიათ. აი ყველანაირი, რასაც ქვია, იყო ხელის შეწყობა ამისთვის. სწორედ პოლიციის დროულმა ჩარევამ აღკვეთა კონფლიქტური სიტუაცია. კადრებზე კარგად ჩანს, თუ როგორ აგრესიულად იქცევიან იმ მხარეს, ანუ არატრადიციული ორიენტაციის, სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანების მხარეს ყოფი ადამიანები. ეს იყო საჯარო ქადაგება და ეკლესია ყოველთვის წინააღმდეგი განმტკიცების სოდომ გომორული ცოდვის საჯარო ქადაგების. დღესვე კოალიციამ ევროპული საქართველოსთვის განცხადება გაავრცელა, სადაც მომხდარის გამო აღშფოთება გამოთქვა. კოალიციის ერთ-ერთი წევრი მიხეილ თავხელიძე აქციის მონაწილეებზე თავდამსხმელებს ექსტრემისტებს უწოდებს. ძალადობა დაუგრძელი არ უნდა დარჩეს. ეხლა სხვა საკითხი არის, ზოგ შეიძლება მოეჩვენოს, რომ 100 დოლარის ჯარიმა არის ძალიან რბილი და სასჯელი, ზოგ შეიძლება მოეჩვენოს, რომ პირიქით ძალიან ძვირია, იმიტომ რომ ხალხს უჭირს და ასვლას ჭამს, მაგრამ სხვა საკითხია. მამა დავით ისაკაძე, რომელიც გუშინდელი ჩხუბის დროს რუსთაველის გამზირზე იმყოფებოდა, სახალხო დამცველს მომხდარის არასათანადო გამოძიება შეადანაშაულებს. მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ სახალხო დამცველი მხოლოდ დაინტერესდება მხოლოდ ცალმხრივ და მოუსმენს იმ ეგრეთ წოდებულ ლიბერალური ფრთის გამონათქვამებს და ჩვენთან არც კი მოვა და არც აგველაპარაკებ. ისაკაძის განცხადებებს აბსურდულად მიიჩნევს სახალხო დამცველი. დღესვე აქციის მონაწილეებს კიდევ რამდენიმე ორგანიზაციამ გამოუცხადა სოლიდარობა.